Bata Burjuladze, 60 წლის იუბილესადმი მიძღვნილ კონცერტს კი თბილისში მსახიობი ალენ დელონი წაიყვანს. Კონცერტი 12 თებერვალს სპორტის სასახლეში სახელოვნებო ინდუსტრია Art Palace-ის ორგანიზებით გაიმართება. Როგორც ცნობილია, ალენ დელონი კონცერტის ერთ-ერთი თანაწამყვანი იქნება. ფაქტიურად ეს დეკორაცია, ამიტომ გასაწყის და ამას გაახდინეს ეს საქმიანობაში მან ძალიან დიდი ადგილები ცნობილი და დიდი სიამაყე ჩვენ გვინდა ჩვენი ქვეყანა იქნება მასპინძელი და უნდა იყოს მასპინძელი, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყნიდან გამოსული ვოკალისტები არიან მთელ მსოფლიოში და მთელი მსოფლიოს დიდ ძალიან დიდ სცენებზე უკვე აღიარებული. აქედან გამომდინარე, ეს ყველაფერი კომპლექსში მე მგონი გავწდებით და იქნება ძალიან საინტერესო საღამო. ძალიან დიდი სიყვარული მინდა გამოხატო პატივისცემა პაატა ბურჭულაძის მიმართ და ჩემი საქმით გამოხატო ეს და არის ისეთი ჯგუფი შეკრებილი მხატვარი ჩვენ საორგანიზაციო ადმინისტრაციული და ჯგუფი და ასევე აი ეს ვარსკვლავები რომლებიც ჩამოვლენ ჩემი მეგობრები კოლეგები და პაატას უსაყვარლესი ადამიანები.